Omis დაწყებიდან ერთი წლის თავზე უკრაინას ხვალ სოლიდარობას გამოუცხადებენ საქართველოდან რუსთაველის გამზირზე ჯაფარიძე ხოშტარია ვაშაძის მიერ ორგანიზებული აქცია იგეგმება. ორგანიზატორები მასშტაბურ გამოსვლას აანონსებენ და პარლამენტის წინ ყველა ოპოზიციურ პარტიას ელოდებიან, თუმცა ოპოზიციის გარკვეული ნაწილი აქციაზე მისვლას არ გეგმავს. იქნება ჩართვები უკრაინიდანაც თბილისში შეკრებილებს, სწორედ უკრაინიდან მიმართავს აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი ელენე ხოშტარია. აქციის მთავარ მიზნად ომში მყოფი ქვეყნის მიმართ საქართველოს ხელისუფლების საგარეო პოზიციონ რების კრიტიკას და უკრაინის მიმართ სოლიდარობის გამოცხადებას ასახელებენ, თუმცა არც კონკრეტული მოთხოვნებით პოლიტიკური შინაარსის მიმართვებს გამორიცხავენ. ნოდარ ჩაჩუა არკვევდა, რისთვის ემზადება სამი პოლიტიკური ძალა. Მრავალჭირნახული რუსთაველის გამზირი ხვალ ისევ მოვლენათა ეპიცენტრი გახდება. ქალაქის მთავარ გამზირზე ხალხს ბოლო წლების პროტესტების უცვლელი მასპინძლები ისევე პატიჟებიან. ამჯერად უკრაინის სოლიდარობისთვის მზადება სერიოზულია. ხვალინდელ შეკრებას რუსთაველის გამზირზე აქციის ეპიცენტრიდან რამდენიმე მეტრში უკვე აქვს სპეციალური შტაბი. ყავს რეჟისორი, წამყვანი და სამი ორგანიზატორი პარტია. ახლად შერწყმული სამთაერთობიდან ორი ხვალ რუსთაველის გამზირზე იქნება. ერთი კი კიევიდან. Distanțiurile ce ertueba. Sare partidul acție, dar copii care sunt partidul acție, dar da, nu se vorbește partidul acție. Israelene Kievșiari are imitorul meciului și când a condus la Cihodre. Da, s-a văzut el nechidă ce ertueba. Acțiis politicosi organizatori bi-am șecrebis partidul obisgan distanțire ba stilo benda erti dritadre irțmune bi-an rom, calakism tavar gamzir sunt holod erti miznit daigave benda ikgamo sulimo calakebi, romelime politicuri partii șecreba ziaragbocne bi-an, am erti tavari gare moe bismiu hedavat. Გობახიძეს ვეუბნები ვაშაძე თუთ. ხვალინდელი შეკრების პოლიტიკური კულისები უკვე ცნობილია. ახლა მთავარი ის მოთხოვნებია, რომელიც ჯერ არ გაჟღერებულა, თუმცა თუ წინასწარ მომზადებულ ამ ვიდეო რგოლით ხელმძღვანელებთ, რომლითაც ხვალ ორგანიზატორები ხალხს პარლამენტის წინ ეპატიჟებიან, მაშინ რთული გამოსაცნობი არ არის, რომ სოლიდარობის გამოხატვა ხვალინდელი შეკრების ერთადერთი მიზანი არ იქნება. Am dros საქართველოს ოფიციალური ხელისუფლება სამწუხაროდ წერს კიდევ ერთ ძალიან სამარცხვინო ლაქას საქართველოს ისტორიაში. Გავხდეთ ჩვენი უღირსი მთავრობის ღირსეული ჩამდაცვლებები. Როგორც ჩანს, ხვალინდელის სცენარის მიხედვით შეკრების პირველი ხაზი არაპოლიტიკურია. Რეპერტუარი საბრძოლო, შემართება და მთავარი გზავნილები კი საპროტესტო. Ამ სცენარში როგორც ჩანს მეორე ხარისხოვანი როლებიც არსებობს და ამ როლზე პაატა მანჯგალაძიან წინასწარ არის გამწესებული და რუსთაველზე მომსვლელებს ორგანიზატორების შეკრების პოლიტიკური გაგრძელებისთვის ამზადებენ, ან მან აქციამდე ერთი დღით ადრე მთავარი საიდუმლო გასცა, რისგან დისტანცირებაზეც მთელი ხვალინდელი შეკრების დღის წესრიგი იყო აგებული. Ნახეთ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა და არის საზოგადოებაში სურვილი რომ ამ სოლიდარობის აქციის შემდეგ გაგრძელდეს აქციების სხვა ფორმით, ჩვენ ამ პასუხისმგებლობის ასახებად ვზადავართ. Მათ შორის შესაძლებელია, რომ ეს კანონი გამოითხოვოს პარლამენტმა. Მათ შორის შესაძლებელია, რომ გაათავისუფლონ გვარამია. Მათ შორის შესაძლებელია, რომ უკურალო მიხელი სააკაშვილს. Დაუბრუნდეთ იქ, რითაც დავიწყეთ. შტაბი რუსთაველის გამზირზე. წინასწარ მომზადებული ბანერი სატელევიზიო ბრიფინგებისთვის, საპროტესტო ბანერები და ორგანიზატორთა შემადგენლობა წინასწარ გაცხადებული რევოლუციური მიზნებით. ეგრეთ წოდებული ტრიგერი, ანუ გამომწვევი მიზეზი კი უკრაინა და მისთვის გამოხატული სოლიდარობა, რისთვის ემზადება ახლად შექმნილი სამთაერთობა. Ერთიანი message box-ზე რა მუშაობს 20 ივნისსაც ამან იმუშავა რომ აი გავრილოვის ღამემ და ქართველ ახალგაზრდებს დამამთავრებინეთ ქართველ ახალგაზრდებს უნდათ რომ გაუგვიძონ რომ აი ეს ახლა ვაბარებენ რუსეს და მოდი ერთად დავდგეთ და ასე შემდეგ და შემდეგ ჩდება ხოლმე ეს პოლიტიკური მოტოვები თითქმის აი ეს ფეიკები რატო კეთდება რომ ხელისუფლებას ასე ვთქვათ ძალით გადააყირავენ უკრაინისთვის გამოხატული სოლიდარობის პოლიტიკურ სიბრტყეში გადაყვანის მცდელობა ამ სამთაერთობიდან ერთ-ერთმა ზუსტად ერთი წლის წინ კრახით დაასრულა. Მაშინ როცა სოლიდარობის აქციაზე მისული მოქალაქეები რადიკალური მოთხოვნების წინახაზზე აღმოჩნდნენ. წავიდეს და თან წაიყოლოთ მთავრობა ირაკლი ღარიბაშვილმა. მოშორდნენ აქედან. Შეკრებას რუსთაველის გამზირზე ხოშტარია უკრაინიდან ჩაერთვება. ჯერჯერობით რუას ლიდერი ერთადერთია, ვის შესახებაც უკრაინიდან ჩამფთველი პირების შესახებ შეკრების ორგანიზატორებს დაზუსტებული ინფორმაცია აქვთ. ელენე ხოშტარიას დროა სავარაუდოდ ხვალინდელი შეკრების ერთ-ერთი მთავარი ფინანსური მხარდამჭერიცაა. მის უკან კი ერთ-ერთი ვერსიით დავით კეზერაშვილი დგას, რომლის ფინანსების არსებობა მის პოლიტიკურ აქტივობაში თავად დროას ლიდერს საჯაროდ არა ერთხელ აქვს დადასტურებული. Ხვალინდელი საპროტესტო აქციის ერთ-ერთი მთავარი message box-ი სავარაუდოდ ქართული ოცნების მიერ მიღებული გადაწყვეტილებაც იქნება, რომლის შესაბამისადაც მართველი გუნდი ომის წლის თავზე უკრაინაში ჩასვლას არ გეგმავს.
ormoci საერთაშორისო რეზოლუცია, ყველაზე მეტი ჰუმანიტარული დახმარება, უკრაინიდან შეფარებული არა ერთი დევნილი, ქართული ოცნებისთვის ნათელი გზავნილია, თუ ვის მხარესა ამ ომში საქართველოს ხელისუფლება. დღეს ბევრია მათ შორის სამწუხაროდ ქართულ პოლიტიკაში, რომელიც პარაზიტობს უკრაინაზე და უკრაინაში რუსეთის აგრესია. ეს არის სწორედ ეს არის პარაზიტობა, როდესაც ცდილობ ეს ომი გამოიყენო საკუთარი პოლიტიკური დღისწესრიგისთვის. ვისი პოლიტიკური დღისწესრიგით წარიმართება ხვალინდელის შეკრება. რუსთაველის გამზირზე ბუნდოვანება რეალურ და გაცხადებულ მიზნებს შორის ხვალ რუსთაველზე მისვლის მთავარი დამაბრკოლებელი სამთა ერთობის გარეთ დარჩენილი ოპოზიციისთვისაც იქნება. Mă gândesc că მნიშვნელოვანია acțiis organizatorების მხრიდან პასუხისმგებლიანი მიდგომა, როდესაც თავის დასაწყისში ანონსებენ ერთ მიზანს და შუაში მეორეს, მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის საზოგადოების მიმართ სწორი დამოკიდებულება. Მგონი საქართველოსი აქციების დაანონსება აქციების ჩატარების მიზანს ნაკლებად ემსახურება. Zogadat უფრო ხშირად ემსახურება იმას, რომ ვინმე სხვა მარ დაგასწროს ამ აქციის დაანონსება და მე რჩება ასე დაანონსებული უპატრონო აქციები, რომლის პატრონებიც კი თვითონ კიევში არიან წასულები. Adgili უკვე დაჯავშნილია. Solidarobis ექსკლუზივი როგორც ჩანს სამ ორგანიზატორმა პარტიამ ჯერ კიდევ თვეების წინ აიღო. Თუმცა როგორც ირკვევა, არც ერთი პოლიტიკური სუბიექტი აქციას პარტიის სახელით არ უერთდება. Მათ შორის არც ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც საკუთარი პარტიული დღისწესრიგი აქვს, რომელშიც ხვალინდელი აქცია არ ჯდება. Თუმცა მათი წევრები შეკრებას ინდივიდუალურად დაესწრებიან. Მათი უფრო გრძელვადიანი გეგმა კი იმაზე იქნება დამოკიდებული, აქცია მხოლოდ დეკლარირებული მისიით უკრაინისთვის სოლიდარობის გამოცხადებით შემოიფარგლება, თუ მიტინგზე მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნაც დადგება.